გამოშვება ვიწყებთ ფორმულას ექსკლუზივით. ლაზარე გრიგორიადისი არ გამორიცხავს, რომ პრეზიდენტ შეწყალების მოთხოვნით მიმართოს ჩვენ რამდენიმე წუთის წინ მქონდა შესაძლებლობა კითხვები თავად ციხეში მყოფი ახალგაზრდისთვის დაგვესვა. სასამართლოს ხდომები დასკვნით ეტაპზეა, მომდევნო პროცესი ხვალ გაიმართება. შინაგან საქმეთა სამინისტროს მტკიცებით, ლაზარემ 7-9 მარტის აქციებზე პოლიციელებს ქვები და ეგრეთ წოდებული მოლოტოვის კოქტეილები ესროლა. აქტივისტის წინააღმდეგ ხელისუფლება სიძულვილის კამპანიას დღემდე აწარმოებს, რას ამბობს ციხიდან ლაზარე ნიკა საჯაი. Ეგვერდება დეტალებით პირდაპირ ეთერში ნიკა გისმენთ. გიორგი, როგორც ჩვენ აღნიშნეს, ლაზარე გრიგორიადის ჩვენ რამდენიმე წუთის წინ ვესაუბრე და მასთან მცირე გასაუბრების შესაძლებლობა მოგვეცა, ასევე რამდენიმე კითხვის დასმის საშუალებაც და მოვისმინეთ მისი პოზიცია. აღსანიშნავია, რომ ეს ინტერვიუ შედგა სრულიად მოულოდნელად, მაშინ როდესაც ჩვენ ლაზარე გრიგორიადისის დედას ვწერდით და გსურდა მასთან გასაუბრება, სწორედ ამ დროს დარეკა თავად ბრალდებულმა, როგორც ის ამბობს, მას სურს, რომ დასკვნითი სიტყვით მიმართოს სასამართლოს, სადაც კიდევ ერთხელ საკუთარ პოზიციას გააჟღერებს. ის ბუნებრივია თავს დამნაშავე და არ ცნობს წარდგენილ ბრალს და იმ მუხლებთან დაკავშირებით, რასაც მას ედავება პროკურატურა. ასევე ჩვენ დავინტერესდით, თუ კი სასამართლო მიიღებს გამამტყუნებელ განაჩენს, მიმართავს თუ არა უშუალოდ ლაზარე გრიგორიადისი საქართველოს პრეზიდენტ შეწყალების მოთხოვნით, რაზეც თავად აცხადებს, რომ ამასთან დაკავშირებით ჯერ საბოლოო პოზიცია არ აქვს, თუმცა განიხილავს, მათ შორის, რომ მიმართოს პრეზიდენტს. მე მაყურებელს ასევე შევახსენებ, რომ ლაზარე გრიგორიადისის შეწყალებასთან დაკავშირებით აქტიურად საუბრობენ სტუდენტური ჯგუფები, მათ შორის უკვე განცხადება შესულია პრეზიდენტის ადმინისტრაციაში პრეზიდენტის სახელზე და ასევე მისი ოჯახის წევრების პოზიციაც კი არის ამასთან დაკავშირებით ცნობილი. ასევე ჩვენ დავინტერესდით თავად რა იყო მთავარი სათქმელი ლაზარის მხრიდან იმ ადამიანების მისამართით, რომელიც მას უჭერენ მხარს და იმ ადამიანებთან, რომლებიც მარტის აქციების დროს აპროტესტებდნენ ეგრეთ წოდებულ რუსულ კანონს, თუმცა მაშინ როდესაც ჩვენ უკვე ეს კითხვა დავსვით, ვეღარ მოვისმენთ პასუხი, ვინაიდან მოულოდნელად სატელეფონო ზარი პენტენციური დაწესებულებიდან შეწყდა. თუ კი მოსამართლე მიიღებს თქვენთვის უარყოფით გადაწყვეტილებას, მიმართავთ პრეზიდენტს შეწყალების მოთხოვნით? არ ვიცი, არ ვიფიქრია ეგეთ რაღაცებზე. შეიძლება, არ ვიფიქრი არაფერი, მაგრამ საზოგადოებისთვის რა გაქვს თავარი სათქმელი, როგორია შენი პოზიცია? ასეთი ლაზარე გრიგორიადისის პოზიცია. სავარაუდოა, რომ ჩვენ უფრო ვრცლად მის დამოკიდებულებას მოვისმენთ უკვე უშუალოდ სასამართლო პროცესზე, რომელიც ხვალ არის დანიშნული და წესით უკვე ახლა სასამართლო გადადის დაცვის მხარის მტკიცებულებებზე, უფრო სწორად მოწმეთა გამოკითხვაზე და აქვს სურვილი დაცვის მხარეს, რომ ორი მოწმე წარადგინოს სასამართლოს წინაშე და შესაბამისი კითხვები მას დაუსვას. რაც შეეხება თავად იურისტების მოლოდინებს, ისინი საუბრობენ და აღნიშნავენ იმას, რომ მთლიანად პროცესი მიმდინარეობიდან გამომდინარე მათ არ აქვთ იმედი, რომ მოსამართლე გამოიტანს გამამართლებენ განაჩენს. ისინი ასევე საუბრობენ გარეპირების, მათ შორის ლაზარის წინააღმდეგ დაწყებულ კამპანიაზე და აღნიშნავენ, რომ ესე ვთქვათ, მთელი ეს პროცესი, რომელსაც მათ შეფასებით სასამართლო პროცესებზე უყურებდით, არის მთლიანად ფარსი, მათ შორის მოწმეთა იდენტური ჩვენებები. ძირითად შემთხვევაში კი აქ არიან მოწმე პოლიციელები, რომელთა ნაწილი ვერც კი ასახელებს თქვათ მათ დაინახეს თუ არა ლაზარე გრიგორიადისი, ან თუ კი თქვა დანაშაულის ჩადენის მომენტში ხედავდნენ ისინი ლაზარე გრიგორიადის, ესე თქვათ, ვერ გასცეს პასუხი თუ რატომ არ შეუშალეს მას ხელი, სანამ მოქმედებაში მოიყვანდა ეგრეთ წოდებულ მოლოტოვის კოქტეილს, რომლის გამოყენებასაც სწორედ საქართველოს პროკურატურა ედავება ლაზარე გრიგორიადის. დღეს ბუნებრივია ბრალდების მხარის მხრიდან ჩვენ დამატებით პოზიცია არ მოგვისმენია და სავარაუდოა, რომ უკვე დასკვნითი სიტყვა უნდა თქვა საქართველოს პროკურატურის წარმომადგენლებმა და პროკურორები თავიანთ პოზიციას უკვე ჩამოაყალიბებენ. ასევე განცხადებები კეთდება სამოქალაქო აქტივისტების მხრიდან, რომელთა ნაწილი ხვალ აპირებს, რომ დაესწროს პროცესს და კიდევ ერთხელ სოლიდარობა გამოუცხადონ მარტის აქციებზე დაკავებულ ლაზარე გრიგორიადის. ჩვენ თავიდანვე არ გქონდა 80 წლის სამართლის საქმეზე გამამართლებელი განაჩენის მოლოდინი. იქიდან გამომდინარე არ გქონდა, რომ 80 წლის სამართლის პროცესზე არ წარმოუდგენია ბრალდების მხარეს არცეთი პირდაპირი მტკიცებულება, რომელიც უშუალო დაადასტურებდა იმ გარემოებას, რომ ეს დანაშაული ლაზარე გრიგორიადისმა ჩაიდინა. თუმცა სტრატეგია, როგორც მიყავდათ სასამართლო პროცესი დაცვის მხარესთვის, იყო მიუღებელი, იმიტომ რომ ეს არ არის ობიექტური მიმართულება. აქედან გამომდინარე
ჩვენ მოლოდინი გვაქვს გამამთხონებელი განაჩენი. პირველ რიგში მე ხვალ ვერ ხედავ უკეთეს ადგილსაც შეიძლება მივიდე როგორც მოქალაქე და დავაფიქსირო ჩემი პოზიცია, ამიტომ რა თქმა უნდა უცილებლად ხვალ ვიქნები პროცესზე. თვითონ ლაზარეს ხარდაჭერასაც შეეხება, ეს არის უმნიშვნელოვანესი, იმიტომ რომ ეს ადამიანი დღეს ზის პატიმრობაში ყველას გამო. ლაზარემ მართლაც რომ გააშიშვლა სისტემა და პრემიერ-მინისტრსაც ისე მიმართა და კობახიძესაც რომ ამით ყველაფერი ნათქვამი ხო და მის თითოეულ სიტყვაში იკითხება ხელისუფლების როლი, რომელიც არ არის პროდასაური, რომელიც არის რუსული და ზუსტად იმ სისტემით და ზუსტად იმ მეთოდებით ჟის, რა მეთოდებით გამოიყენება რუსეთში. Ლაზარ გრიგორიადისის საქმის განხილვა უკვე დასკვნით ეტაპზეა, თუმცა იყო ჯერ კიდევ მოლოდინი, რომ 2023 წლის დეკემბრის დასაწყისში გამოცხადდებოდა გადაწყვეტილება, მაგრამ დროში გაიწელა და გაჭიანურდა ეს პროცესი. შესაბამისად, ახლა იგივე დაცვის მხარეს სურვილი არის, რომ რაც შეიძლება სწრაფად მოხდეს პროცესის დასრულება და მოსამართლემ გამოიტანოს გადაწყვეტილება, ვინაიდან შემდგომ უკვე გადაწყვიტონ, თუ რა სამართლებრივ მექანიზმებს ამოქმედებენ. ეს ბუნებრივია, დამოკიდებულია მოსამართლის გადაწყვეტილებაზე. Ლებაზე მიუხედავად იმის, რომ ასე ვთქვათ, დადებით გადაწყვეტილებას დაცვის მხარე არ მოელის. Ასევე აქტიურდება კვლავ თემა, რა გადაწყვეტილებას მიიღებს სალომე ზურაბიშვილი იმ შემთხვევაში, თუ კი პირველ ინსტანციის სასამართლო გრიგორიადის დატოვებს პატიმრობაში, ჯერჯერობით უშუალოდ პრეზიდენტის მხრიდან. მიუხედავად იმის, რომ მედია პერმანენტულად სვამს ამ კითხვას, არ მოგვისმენია ჩვენ კონკრეტული პასუხი, მაგრამ ფაქტია, რომ უკვე არსებობს ერთი განცხადება სალომე ზურაბიშვილის ადმინისტრაციაში პრეზიდენტის სახელზე და ასევე არ არის გამორიცხული, რომ დამატებით თქვათ განცხადება გაეგზავნოს, მათ შორის ჩვენ მოვისმინეთ ლაზარ გრიგორიადის ის პოზიციაც, რომ მათ შორის ისიც განიხილავს, რომ შესაძლოა მიმართოს პრეზიდენტს, თუმცა ჯერჯერობით მას ამასთან დაკავშირებით ჩამოყალიბებული პოზიცია არ აქვს. მაყურებელს შევახსენებ, რომ წარდგენილი ბრალდება, თუ კი დაუმტკიცდება ლაზარ გრიგორიადის, მას 7-დან 11 წლამდე პატიმრობა ემუქრება.